გვექნება ყველაზე უცნაური ხილის გასინჯვა. აი ეს წიწაკას რო გავს არის ოკრა, მანგუსტანი, ლიჩი, ვნების ხილი და აი ესეთი პატარა ბროწეული. ამის შესახებ იცოდით ხალხო, რომ პატარა ბროწეული არსებობს, მე არ ვიცოდი. სანამ დავიწყებთ, აუცილებლად გამოგვიწერე, აი პლიუსს ხო ხედავ, აუცილებლად დააჭირე პლიუსს, არ დაგენანოს, პლიუსს უნდა მიაჭირო, აუცილებლად. აი ბალახი რო არის ხო? ლობიოსავითაა. გემო აი ამ შიგნით კუნტებივით რაც არის ლობიოსავითაა. ახალგაზრდა ლობიო ხო იცით რა, აი ზუსტად მაგ ახალგაზრდა ლობიოს ისა აქვს. გემო. გემო. ძალიან ცუდია. მას ვერ შევჭამ. ცუდი რა, ალბათ სხვანაირად მზადდება რა, თორე. ალბათ ესე არ იჭმევა. ანუ მოიხარშო. აი თვითონ მარცვლებიც დაამუღამეთ, არ ვიცი ეხლა ჩანს თუ არა, მაგრამ ლობიოსავით არის რეალურად რა. შემდეგი, მანგუსტანი. რანაირია? არ იცი ეს როგორ უნდა გავჭრა. თითივე მომაჭრა მე. აი შიგნით არის რაღაც დამპალი რაღაც. აუ გაფუჭებულია. დავსინჯო. არ მოკვდე გიო. მოკვდები. მაგარი ტკბილი კია. ვერ გავრისხე, ამიტომ ლურჯი არის უკვე რა. შინ ლურჯი მწვანე, რა ვიცი. მაგრამ გემო კაია, გირჩევთ. შემდეგი არის ლეჩუ. აი ესე უნდა გაფუძქუნა გიო. ტუტორიალს უყურე. ნახეთ, ყურძენივით არის. აი. ძალიან მაგარია. კაია რა. მჰმ. სტრუქტურაც ყურძენის აქვს და გემო აქვს ცოტა აი ციტრუსის გემო აქვს თითქოს რა. ლიმნის სუნი აქვს დაახლოებით. ეს არის ხალხო ვნების ხილი. შიგნით ნარწყევივით არის. აა, როგორი ისეთი რაღაცნაირი გემო აქვს? გემო კი სუნი აქვს. რა მჟავია? ძალიან კაიო. ასწორებს, აი მჟავე არის, არ ვიცი ხა ეს ტკბილი უნდა იყოს თუ არა, მაგრამ მჟავე რაც არის ძალიან გემრიელია. ვისაც მჟავე გიყვართ, ძალიან მოგეწონებათ. აი ნაფახუსევზე იქნება ეს მისწრება ხალხო. და ბოლო მინი ბროწეული. ბროჭეული. ნახე თეთრი ისინი არის. ნახეთ. რა მაგარია. რო კაია რო? ბროწეულის გემო აქვს და ოდნავ მომწარო. აი არ დაიჯეროთ ხალხო, მოგატყუეთ, პროსტა ხეზე მოვწყვიტე და დამუწიფებელია, მეტი არაფერი. ვსო. ამით გემშვიდობებით. მაინც გემრიელია. ვინც დაიჯერეთ, გამოგვიწერეთ აუცილებლად.